ვანში საქართველოს მთავრობის ორგანიზებით წლის მთავარი საახალწლო ღონისძიება მიმდინარეობს. ვანის ცენტრალურ მოედანზე მისულ სტუმრებს მთელი დღის განმავლობაში მრავალფეროვანი გასართობი პროგრამა ელოდებათ. უკვე მოიწყო ორკესტრისა და კოსტიუმირებული გმირების მსვლელობა. ადგილზე მიმდინარეობს საშობაო ბაზრობა, სადაც ადგილობრივ მეწარმეებს მათი ნაწარმი და ხელნაკეთი ნივთები აქვთ წარდგენილი. ცენტრალურ მოედანზე მოწყობილია საბავშვო სივრცე, მიმდინარეობს ბავშვების შეხვედრა თოვლის ბაბუასთან და საჩუქრების დარიგება. 18 საათზე დაიწყო გალა-კონცერტი, მსმენელის წინაშე გამოდიან ცნობილი მუსიკალური ჯგუფები ურსა, მიქსტურა, დუეტი ლეონი და თეატრალური კვარტეტი. აქ არის ყველა ასაკის ადამიანისათვის განკუთვნილი სივრცეები, არის ბავშვთა გასართობი სივრცე, რომელიც ძალიან ახარებს ჩვენს პატარებს, ასევე არის ჩვენი ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა გაყიდვა. დღის ბოლოს იქნება გრანდიოზული კონცერტი და საღამოს დაამთავრებს ფოიერვერკი. საკმაოდ კარგი განწყობა, ძალიან მხიარულად ვართ ყველანი და ძალიან კარგად ვერთობით. საკმაოდ და მე ვფიქრობ, რომ ასეთი რაღაცები ძალიან კარგია ბავშვებისთვის და ზოგადად უფროსებისთვისაც.